ბრიტანული გამოცემა თაიმსი ბიძნა ივანიშვილთან ინტერვიუს ავრცელებს. ივანიშვილმა, რომელიც თავის ქვეყანაში უმდიდრესი ადამიანია, დააფუძნა კოალიცია ქართული ოცნება. რათა ბატონი სააკაშვილი პირველ ოქტომბერს დანიშნულ საპარლამენტო არჩევნებში გამოეწვია. ორი გამოკითხვის შედეგად კოალიცია 9-დან 15% სხვაობით წინ უსწრებს პრეზიდენტის გაერთიანებულ ნაციონალურ მოძრაობას, წერს გამოცემა. თაიმსთან ინტერვიუში ბიძნა ივანიშვილი ქართული ოცნების აქტივისტებზე ზეწოლის ფაქტებზე საუბრობს და აცხადებს, რომ სააკაშვილი დიქტატორივით იქცევა და არჩევნების გაყალბება აქვს გადაწყვეტილი. სააკაშვილის კამპანიის მონაწილენი შეშფოთებული არიან, რომ ქართული ოცნება მათზე მეც დახარჯავს და თავის მხარეზე გადაიყვანს ამომრჩეველს, რომელსაც ხელში აქვს ამოსული 2003 წლიდან დაწყებული რეფორმების ნელი ტემპი. თუმცა ამში უფრო ღრმა საფუძველიც აქვს, რადგან ქართული ოცნება წინას არ ეჭვობს არჩევნების სამართლიანად ჩატარებას. წაგების შემთხვევაში კი შესაძლებელია ქუჩის აქციებს მიმართოს, ეს თავის მხრივ გარკვეულ რისკს ბადებს, რომ შესაძლოა რუსეთის მხრიდან რაიმე სახის ინტერვენცია მოხდეს, წერს ბრიტანული გამოცემა.